მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას მძიმე კაცთან, დღეს ჩვენი სტუმარია მწერალი და სცენარისტი ნენე კვინიკაძე, როგორ ახარ? კარგად, დიდი მადლობა მასპინძლობისთვის, მიყვარს ეს გადაცემა. დიდი მადლობა, რომ მოხვედი. თუ ეთანხმები ჯარმუშს დავიწყოთ ამითი, ამ ფრაზას. აბსოლუტურად ვეთანხმები. შენთვისაც დეტალებშია მოღამი? კი, ცხადია ასია. ჯარმუშიც თავისებურ დეტალებს გულისხმობს ალბათ, მაგრამ დეტალი რეალურად ხო, ძალიან დიდი რაღაცის შემადგენელი ნაწილებია და ასია, იმიტომ რომ ხო, ეს შეიძლება იყოს დილის საუზმეც, ასე მგონია, ბავშვთან ერთად სეირნობაც. რა ვიცი, ვიღაცის შეყვარებაც, რა ვიცი. ჯარმუში თუ გიყვარს? მიყვარს, კი. მიყვარს, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი რეალურად რაც მიყვარს კინოშიც, ლიტერატურაშიც და საერთოდ მთავარი რაღაცების ასეთი ფორმით გამოხატვაში არის იუმორის და ძალიან მნიშვნელოვანი ამბების ბალანსი და ჯარმუშს ვიცით რომ რომელ მწერალს სამსგავსებ ჯარმუშს? ჯარმუშს არის ისე ჯარმუშს რაღაცნაირად ძალიან თავისებური ატმოსფერო აქვს, ასე ვიტყოდი და ყველა შემთხვევაში ახერხებს რომ ძალიან თავისებური იყოს და იმ ჩემს მიერ მოყვანილ მაგალითს თუ გავითვალისწინებთ, რაც გულისხმობს იუმორის და ასე ვთქვათ რაღაცა დრამის ნაზავს, ასეთი ბევრი ავტორი არსებობს და რა ვიცი, თუნდაც ჰენრი მილერიც ეგ არის ახლა. ძალიან სასაცილოდ შეიძლება გვაწვდეს საფოს თავის ეროტიკული პასაჟებით, მაგრამ უმნიშვნელოვანეს და უმტკივნეულეს თემაზე ლაპარაკობდეს. და შენ რომელი მწერალი გიყვარს განსაკუთრებით და ის რომელ რეჟისორს გავს? იცი როგორ არის ეს როდესაც რაღაცნაირად პროფესიული ცხოვრების წესით ხდება, ვთქვათ, რაღაცა ტექსტების კითხვა, ეს მასშტაბი ცხადია არის ძალიან დიდი. და რომელიც შეიძლება იწყებოდეს, არ ვიცი, ალბერ კამიუდან და დავით კლდიაშვილის გავლით იყოს მაგალითად ხრაბალი, რომელიც ჩეხი ავტორი, რომელიც ბოლო დროს მაგალითად ყველაზე მეტად შევიშალე და გადავირიე მის ერთ რომანზე მეტის მეტად ხმაურიანი მარტოობა, ესე ქვია. და აქაც ზუსტად ეს არის აი მართლა გულის გამაჩერებელი მონოლოგი არის მაკულატურის დამხარისხებელი მთავარი გმირის, რომელიც ამ მაკულატურაში აქცევს და ხან ფილოსოფოსი შეერევა, ხან მხატვრის რაღაცა ცნობილი დაგეროტიპი, ხან რაღაცა ზედაპირული ლიტერატურა, ხან პორნოგრაფია და მის მთავარი მიზანი არის ეს ყველაფერი ძალიან კარგად შეფუთოს და მოაქციოს. ამ თვალსაზრისით ახლა მე ყველაზე ძალიან მიყვარს ფასბინდერი და აკიკაურისმაკი ამ ორს ვამსგავსებ ერთმანეთს და რეალურად ეხა მაგალითად წელს კანის კინოფესტივალზე ბევრი ფილმი ვნახეთ საკონკურსოში, მაგრამ რაღაცნაირად ვფიქრობდი, რომ მეტის მეტად პლაკატური მეჩვენა. რატომაც მიყვარს ფასბინდერიც და აკიკაურისმაკიც, ზუსტად ეს არის, რომ მაგალითად ჩემი საყვარელი ჰავრი კაურისმაკის. იქაც ხო ემიგრანტის ამბავს ყვება და ძალიან მტკივნეულს და ძალიან მნიშვნელოვანს, მაგრამ როგორც ყვება, მე მგონია, რომ კინო და ლიტერატურა ზუსტად ეს არის, რომ ნაკლები პლაკატი და ფორმაზე მეტი ფიქრი და შესაბამისად ასეთი კინო და ასეთი ლიტერატურა მომწონს, სადაც რაღაცეები შრეებში და ტექსტებში იკითხება, ასე ვთქვათ რა. კი ბატონო. რომელი მწერლის და რეჟისორის დიალოგს მოისმენდი, ვთქვათ, ორგაზმზე? დიალოგს ერთმანეთში რო საუბრობდნენ? აი ორგაზმის განხილვას. რა ვიცი, ბევრს დავაწყვილებდი, რატომაც არა. აი ყველაზე მხიარულად ვინი ლაპარაკებდა? ყველაზე მხიარული ალბათ გამოვიდა და მოულოდნელი კონტრასტი, ხო? ეხა მაგალითად ძალიან საინტერესო არ მგონია იყოს ველბეკის და ალმოდოვარის საუბარი ამაზე. მგონია რომ, რა ვიცი, ხა მაგალითად დავით კლდიაშვილი და ჯარმუში უფრო საინტერესო იქნება, ვიდრე რაღაცნაირად. აი დღევანდელ ქართულ მწერლობას 10 ბალიანი სისტემით რამდენს მიცემდი? სხვანაირად არ შემიძლია, შეიძლება ვთქვა, რომ 10-ს, იმიტომ რომ მე ყოველთვის ესეთი განცდა მაქვს, რომ ჩვენი ქვეყნის მასშტაბთან მიმართებაში
ძალიან კარგათაა საქმე, ასე ვიტყოდი. შეიძლება რაღაცნაირად ესეც ახლა ბოლო დროს დაწყებული პროცესია, რომ ჩვენ დავიწყეთ რაღაცა გასვლა, თარგმნა, ასე შემდეგ და ამის პროცესები ჩვენ ვიცით რა რთული დასაძლევი იყო. მაგრამ კარგად წერს ბევრი ავტორი, შეიძლება ასე ითქვას და რაღაცნაირად ეკვეთება ყველას თავისი ხმა, სტილი, რაც არის. ახლა მე სხვანაირ შეფასებას არ ვიტყოდი, იმიტომ რომ არ შემიძლია რომ არ დავინახო, ამაში ძალიან დიდი წინსვლა თუნდაც ესე რომ ვთქვა. საზღვარგარეთაც მოწონთ, ხო, ეს ახალი ამათვის, თქვათ, ქართული წერილობა, ეხლა გავდივართ. ასე გამოდის, ჯერ ეს ერთი თუ გადავხედავთ ახლა თანამედროვე ტექსტებსაც, ასე იქნება არაფრით არ ჩამორჩება, შეიძლება ასე ითქვას. ახლა რა თქმა უნდა არსებობს მწერლები და მარგალიტები, რომლებიც რაღაცნაირად ამინდს აყენებენ, ხო, ახლა თავისი თამამით იქნება ატმოსფერულობით თუ ასე შემდეგ, მაგრამ მგონია რომ ხო არის, იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანმა ქართველმა ავტორებმა კარგად გამოიყენეს, ასე ვთქვათ, ეს ჩვენი თავგადასავალი რაც იყო, იქნება ეს მთელი 90-იანი წლები და არ ვიცი, იმით რა ქვია, ვედროდან ვედროში გადასხმული წყლით ბანაობა თუ მთელი ეს კონტექსტი რა, იმიტომ რომ ამას გადამუშავება ჭირდება, ხო, იმიტომ რომ ძალიან რთული არის დღეს თანამედროვე სამყაროს ყურადღების მიქცევა. იმიტომ რომ ანუ შენ რომ მიტყვი რომ იცით ჩვენთან ომი იყო, მოგიბრუნდება რამდენიმე ქვეყნის ავტორი და იტყვის რომ ჩვენთან ახლაც ომია. რომ თქვა რომ მე ძალიან კარგი ავტორები მყავს, ჩემი წინამორბედები, ისინი გეტყვიან რომ ჩვენც. ანუ რაღაც განმასხვავებელი ნიშანი უნდა იყოს, ხო, წარმოდგენილი და ზოგჯერ ეს შეიძლება პედალირებულად და ხელოვნურადაც შეიქროს, ოღონდ ამის კარგი გაგებით ცხადია. და მგონია რომ აი ეს ტექსტები ხო, რომელიც ეხლა მეკცევა ხოლმე ყურადღების ცენტრში, თანაბრად თან სიხაროლოა ქალების და კაცების მიერ, მგონია რომ რაღაცა თავისებური განაცხადი არის და ამიტომაც ინტერესებია. აი პროზაიკოსებიდან ვინ მოგწონს განსაკუთრებით დღეს თანამედროვე ავტორები? გოგოები დავიწყებ და შეიძლება იქვე გავიჩერდე, მომწონს ანა კორძაია, მომწონს თამთამელაშვილი, ალბათ სხვებს ეწყინებათ რო არ ვიტყვი. ბიჭები? ბიჭები იცი როგორ არის, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი, აი ჩემთვის როგორც თქვა ავტორისთვისაც და როგორც მოქალაქისთვისაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გააკეთა ამ თვალსაზრისით აკამორჩილაძემ, იმიტომ რომ რეალურად მე მაგალითად აკას განვიწყებ 10-ლას, როდესაც წიგნთან დაბრუნდა მკითხველი. ხო, ყველამ ვიცით რა დრო იყო და რეალურად ეს თვითონ რაღაცა რეფლექსი არ არსებობდა წიგნის ყიდვის მე მგონი მაშინ და ეს რეფლექსი გააჩინა და აბრუნა და რეალურად ხა ყველამ ვიცით რა იყო, ხო, ეს გარდა ვთქვათ იმ საინტერესო ისტორიული წიაღსვლებისა ეს იყო სარკეში ჩახედების რაღაცა საშუალება და ეს ვფიქრობ რომ ძალიან კარგად გამოუვიდა. დათო ქართველიშვილი მიყვარდა ძალიან და რაღაცნაირად გაქრა ამ ჩვენი ლანდშაფტიდან და ძალიან გული მწყდება. და რა ვიცი, ხებს აღარ ვიტყვი ზოგი შემთხვევაში მიკერძოებული ვიქნები ზოგის ის მთლიანობაში ვფიქრობ რომ ძალიან კაი სიტუაცია ამ თვალსაზრისით. დღეს თუ შეიძლება სადმე რომ ადამიანმა ისწავლოს სცენარის წერა, ისე როგორც აი რომ დააკმაყოფილოს მოთხოვნები, თქვა ფრანგული კინოს. სცენარის წერა საქართველოში სასწავლებელს გულისხმობ? აი თქვათ მომინდა მე რომ გავხდე სცენარისტი. არის საშუალება რომ განვითარდე ამ ხალხს. იცი რა არის, მე ამ წუთას არ მაქვს ინფორმაცია, იგივე თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში თუ არსებობს შესაბამისი ფაკულტეტი, ან იგივე ნებისმიერ სხვა სასწავლებელში, მართლა არ ვიცი. ჩემი შემთხვევა არის ის, რომ უბრალოდ ძალიან ბევრი კინო ჟურნალისტიკა მაქვს მე დამთავრებული, ბევრი ფილმები მქონდა ნანახი და ჩვენ როცა კინოს ასე ვთქვათ კეთება დავიწყეთ მე და ჩემო მეგობრებმა, იმდენად როგორ თქვა, რაღაც ეტაპობრივად არაფერი არ ვიცოდით, აი ასე ბევრი სცენარი წავიკითხე უბრალოდ და ტექნიკურად მივხვდი რა როგორ აეწყობა და ასე შემდეგ და ეგ ის არ ვიცი. მე შემიძლია გასწავლო. სტრუქტურა უბრალოდ თორე ვიცი რომ ძალიან კარგს დაწერ თუ დაწერ. ზოგადად წიგნი თუ შეძლებს რომ გაუძლოს აი ამ ტექნოლოგიურ განვითარებას. რას გეკითხე, მარადიულია წიგნი? იცი რა არის, სიმართლე გითხრა, ამ თვალსაზრისით ჩემთვის აი ერთ დღეს, კონკრეტულ ერთ დღეს შეიცვალა წარმოდგენა საერთოდ ყველაფერზე, როდესაც ვნახე 5 წლის წინ თუ არ ვცდები, ზუსტად კანის კინოფესტივალზე, პრესრუმის ტერასაზე გავედი და დავინახე
ძალიან ბევრი ჟურნალისტი, რომელსაც ზოგს ფოტოაპარატის მსგავსი კამერა ეჭირა, ახლა კი ვიცი ეს რომ ძალიან კარგი კამერა, მაგრამ აშკარად გავდა ფოტოაპარატს, ზოგს ტელეფონი ეჭირა და ოფიციალური ტექსტებით სადღაც რაღაც გადაცემებში ერთვებოდნენ და კანის ფესტივალის ამბავს აწვდიდნენ, მაშინ როცა მე მაგალითად ევროვიზიის ოთახიდან ძალიან ზვირადღირებული პირდაპირ ეთერის საშუალებით ვერთვებოდი, თქვათ კურიერს. და მაშინ მივხვდი რომ მართლა შეიცვალა სამყარო, აბსოლუტურად აღარავინ ჩვენზე მდიდარი ქვეყნები ცხადია, ყველა ჩვენზე მდიდარი ქვეყნის წარმომადგენელი იყო, აღარ ხარჯავს ფულს ამაში და ზოგადად ეს მივხვდი რომ აბსოლუტური გადატრიალება არის დაწყებული ეს პროცესი. წიგნის შემთხვევაში როგორ თქვა, ეხლა მე თვითონ ძალიან სულელი უნდა ვიყო რომ რაღაცა წინააღმდეგობა მქონდეს ამ თვითონ ტექნოლოგიურ განვითარებასთან, იმიტომ რომ ახლა თვითონ იგივე ის ფაქტი რომ ლეპტოპში ვწერ, ეს რო არ იყოს ძალიან გამიჭირდებოდა ალბათ სხვანაირად. ალბათ თანაბარ იმაში იქნება პოზიციაზე, მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ იქამდე სანამ და ჯერ კიდევ ძალიან აქტიურად ქაჩავს ეს საგამომცემლო ბიზნესი მაინც სხვა ქვეყნებში, თვითონ კონკრეტულად წიგნის. შეიძლება ჟურნალების შემთხვევაში ასე აღარ არის, მაგრამ წიგს აქვს. სანამ ეს კულტურას დაიჭერენ, მე ვფიქრობ რომ იქნება. კითხვის პროცესში თუ მოგდომებია პერს წიგნის გმირთან სექსი. წიგნის გმირთან სექსი? იცი, ვერ ვიხსენებ თვითონ წიგნის გმირთან სექსი რომ მდომებოდეს, მაგრამ რაღაცნაირად იმ კონკრეტული სცენით აღფრთოვანებული აუცილებლად ვიქნებოდი, იმიტომ რომ კარგი ავტორი თანაბარი წარმატებით აღწერს სექსსაც, საუზმესაც, ომსაც და აი აქ არის განსხვავება, რაღაც გადასაგდებ პორნო მაკულატურა წიგნებსა და თქვათ, არ ვიცი, იმის ჰენრი მილერის სეულ სექსსა და უელბეკის თუ არ ვიცი, ხა, კიდევ თქვათ, პორტნოვის სინდრომის თუ როგორც არის. შენთვის რა არის სექსუალურობა? სექსუალურობა არის პირველ რიგში ძალიან ისეთი ჭკვიანი პასუხები გამომდის, ვითომ ზუსტად ვიცოდე, მაგრამ ასე მგონია მე, რომ სექსუალურობა არის პირველ რიგში შენი საკუთარი თავის ძალიან კარგად ცნობა, საკუთარი სხეულის. მერე თუ შევთანხმდებით იმაზე, რომ რაღაცნაირად სექსი არის ერთ-ერთი ალბათ მართლაც ასე მგონია მეც, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ურთიერთობა შენი თავის მეორე ადამიანის და შესაბამისად სამყაროს გასაცნობად. გამოდის რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის და არის ერთ-ერთი მთავარი. ოღონდ ერთ-ერთს აუცილებლად დავაყოლებდი, იმიტომ რომ ეს შეიძლება სხვა ასე არ ფიქრობდეს და მეორე ერთი არსებობს ახლა რაღაცა გრძნობები და განცდები ამის პარალელურად, რომ რა თქმა უნდა არის ძვირფასი. ქართველი კაცები თუ არიან სექსუალურები? ასე მასიურად რო ავიღოთ. მასიურად? იცი არის ახლა სექსუალობას რაღაცნაირი მე მგონია რომ რაღაცნაირი სხვანაირი ის მაქვს განსაზღვრება. მე შეიძლება ძალიან სტანდარტებით მოწოდებული სექსუალური კაცი არ იყოს ჩემთვის სექსუალური. შენთვის გეკითხები, შენ როგორ ხედავ? ჩემთვის ნებისმიერი საინტერესო ადამიანთან შეიძლება ვიპოვო სექსის მარცვალი თუ წვეთი თუ როგორც ვეტყვით. შესაბამისად თუ თანხდებით რომ საინტერესო ადამიანები არიან ჩვენი გრუპი, ასე იგი არიან. ყველაზე სექსუალური ფილმი მითხარი, რომელია? ფილმი? ან კადრი რომელი გახსენდება? იცი როგორ არის? აი ჩემთვის მაგალითად ჰანა შიგულა ძირითადად მაინც ფასბინდერისგან მოწოდებული, უბრალოდ არის ეროტიულობის ყველაზე მთავარი ფორმა, რასაც აქვს ხო ეროტიულს, ეს არის ჩემთვის ჰანა შიგულა მართლა, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის არსებობენ მასზე ლამაზი ქალებიც, არსებობენ როგორ თქვა, მასზე მოშიშვლებული სხეულიანი ქალები, მაგრამ ის რაღაცა მთავარი ალბათ მან დააქვს და ალბათ ყველა სცენა სადაც თამაშობს, არ ვიცი, იქნება რაღაცნაირად მეორე მსოფლიო ომის დრო თუ რაღაცა 50-იანი წლების გერმანია ყველგან თანაბრად, აი უბრალოდ იღურება ეს ეროტიულობა, ჩემთვის ასე არის. რომელი ფილმის სცენარი გინდა რომ შენი დაწერილი იყოს? ხო, ბევრზე მქონია ესეთი განცდა, რომ რა უნეტა მე მომეფიქრებია თქო, რომელი და ალბათ poetry. ეგეთი კორეული ფილმი ვნახე ასევე კანის კინოფესტივალზე და ძალიან მაგარია. Egg
კიდე რომელიმე კაურისმაკის გოგონა ასანთის ქარხნიდან, სწორედ თუ ამბობს სათაურს. ავიცი, ალბათ ეს ნენი. კი ბატონო. რომელ ქალაქში გზნობ ყველაზე გემრიელად თავს? იცი არის თბილისში, იმიტომ რომ აი ეს რაღაცნაირად სამი ბავშვი სადაც არის, იქ თუ ამ ბავშვებით სხვაგან ვარ, ალბათ სხვაგან. ძალიან მიყვარს ბერლინი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი დრო ალბათ მაინც იქ მაქვს გატარებული. საფრანგეთის ეს ზღვისპირა, იმიტომ რომ 9 წელია ერთსა და იმავე ადგილას დავდივარ და უკვე მართლა ძალიან შემიყვარდა. და სხვადასხვა რაღაცა, აი კომფორტი სხვა არის, რაღაც აღფრთოვანება სხვა არის, ალბათ ხო, ის არის, რა ქვია, რავი, ლვოვზე ვგიჟდები ეს. ხშირად ადარებენ დღევანდელ თბილისს და 90-იანების შუას ბერლინს. შენ თუ ამსგავსებ რამეთ? 90-იანების ბერლინში არა ვარ ნამყოფი, ამიტომ არ ვიცი, მე ბერლინში არ ვიცი სხვები რა მსგავსებას ხედავენ. ერთი ვიცი რომ ასე კომფორტულად მით უფრო აი ბავშვით, თავ პირველად რო წავედი, 3 წლინახევრის ბავშვი წავედი ეტლით, ხო? ცხადია დავიდოდით ეს. უბრალოდ არ სად რომ პრობლემა არ მექნებოდა და აი რა გიქმნის ამ კომფორტს ბერლინში? იცი არის სახელიდან რომ გამოდიხარ და რომელ პარკში შეხვიდე კი არა, ანუ უბრალოდ მარჯვნივ გაიხედავ, აი ამაშიც რო ირჩევეთ, ეს პარკიც მართლა ტვინი კი არ წავიღეთ, მართლა ის ხო არ არის რომ ეხა წამოვგორდი თუ რაღაცა, არის რაღაცა თავისუფლების რაღაცა, როგორ თქვა რა, ზონა, რომელშიც რასაც გინდა იმას აკეთებ და ხო ეხა აქაც ეგ არის რა, მარტო ეს ჟანგბადზე ხო არა ვართ მართლა გიჟებივით რო ხე არ მოვჭოთ, იმიტომ რომ ჟანგბადი. უბრალოდ რაღაცა უფლებას ართმევ, თუნდაც შეყვარებულ წყვილს დღევანდელ სოციალურ გარემოში, ვისაც არა აქვს ფული, კინოში წაყვანის, შეყვარებულის თუნდაც ხო და გინდა რომ წამოგორდე სადღაც, როგორც არის, რა ვიცი, 100 წლოვან ევროპაში, ეგ არის და ბერლინშიც ეგ მომწონს, ყველაზე ძალიან აი პირველი ასოციაცია მაქვს პარკები მართლა. ეგ არის, იმიტომ რომ ყველაზე ბედნიერი მანდ ხარ და აი როგორ თქვა, ყველანაირი ტიპი რო პოულობს თავის სარტყელს და სივრცეს რა და მომწონს კიდევ ბერლინში და მთელ ევროპაში ის რომ რაღაცნაირად კანონმორჩილებაში არსებობს ძალიან დიდი თავისუფლება, რომ თვითონ იღებენ ადამიანები გადაწყვეტილებას, ხო, რომ თუ არ შეიძლება აქ დადგომა, გააჩნია შენ რა სიტუაციაში ხარ ხვდები, იმიტომ რომ მაგალითად არის შემთხვევა, ამოვიდა მეტროში კონდუქტორი თუ როგორც ქვია და ამოწევს ყველას ბილეთს, ხო? და რაღაცნაირად შენ ბავშვი გიჭირავს და შენ საერთოდ არ გეუბნება ამას. აი ხვდები რას ვამბობ? ეს ქმნის ჩემთვის ეს კანონმორჩილება და კანონმორჩილებაში რაღაცა თავისუფლება და იმპროვიზაცია და გადაწყვეტილების მიღები, რომ თვითონ შეიძლება იყოს. აი ვინ გინდა რომ იყოს თბილისის მერი? ვინ შეცვლიდა თბილისის უკეთესობისკენ? თბილისის მერი არ ვიცი, ვინმე რაღაცა, ვინ სასწრაფოდ უშველი და ამ რაღაცა კოლაფს მართლა, იმიტომ რომ ძალიან ეს. იცი არის, მე ვიცი რომ არ არის ეხა რთული რომ რაღაცნაირად ერთ დღესაც გამოვიდეთ და თუნდაც ესეთი საინტერესო კედელი იყოს, მაგრამ არც ისეთი რთული მგონია, როგორც შეიძლება ეს მოგვაწოდონ რა. ჯერ ერთი, რა ვიცი, მე პირადად სადაც ყოფილ ვარ, რომელ ქვეყანაშიც ყველაფერი დამიმახსოვრებია და სუნდომებია, რომ აქ გამეზიარებია და მაგას ვერ ხვდები, რომ ან მერიაში რო არსებობს რაღაცა ჯგუფები, რატო არ ჩნდება ამის აქ ხო მართლა იმაზეა ლაპარაკი, რომ ერთ დღესაც უსახური კორპუსები უბრალოდ აკადემიის სტუდენტებმა მოხატონ. ისე აი ძალიან მარტივ მაგალითს ვამბობ. თორემ გავიგე, რომ შეიძლება რაღაცნაირად ძვირიჯდებოდეს ველოსიპედის გზის გაყვანა ცენტრალურ ქუჩებზე, მაგრამ აი ეს რაღაცნაირად პატარა, როგორ თქვა, ადამიანურ დეტალებზე გათვლილი რაღაცები. მგონია რომ არის ადვილი და არა აჭირდება ამას რაღაც ფილოსოფი და რაღაც შექმნან ეს რაღაც კრეატივი ჯგუფი ან საიტი, რომ ვიღაცებმა იდეები დაწერონ, იმიტომ რომ ვერ ხვდები ეს რაღაცა. ხო და შესაბამისად კითხვაზე პასუხი არის ის, რომ გონება გახსნილ ადამიანს ვისურვებდი მერად, რომელიც გამოვა ადამიანის ინტერესიდან. და არა ისე, რომ აუცილებლად ესე იგი, რამდენი გადასასვლელი არის მიწის ქვეშა. სიმბოლურად დახეთქებულია რა მნიშვნელობა აქვს, რომელი მთავრობის დროსაა გაკეთებული, საერთოდ არ მაინტერესებს, დახეთქებულია ორი რკინის რელსი, იმიტომ რომ ვიღაცას ჩაითვალოს, რომ იქ გააკეთა და სტანდარტი არ არის, ეტლი იქ ვერ ჩადის, ვერ დგება. ზოგადად პოლიტიკოსებზე, აი დღეს ქართულ პოლიტიკოსებზე რას ფიქრობ? რომელიმეს თუ უყვარს თავის სახელმწიფო? იცი რა არის, ეს უკვე ის თემა არის, რომელზეც არც იუმორის გრძნობაც მეკარგება, არც მეცინება. იმიტომ რომ მართლა ვერ ხვდები
ასეთი უპასუხისმგებლო, ამ მასშტაბის უპასუხისმგებლობის რაღაცა რა აპოთეოზია უკვე, იმიტომ რომ ვაიმე არ ვიცი, აი ძალიან ბრაზდები. და მიზანი რა აქვს, რომ ფული იშოვონ მარტო? დარწმუნებული ვარ. ეხა ნახე, მე ასე მგონია, რომ ერთი და ორი ადამიანი იქ იქნება, ან იდეალისტი, ან მართლა უბრალოდ რაღაცნაირად აქვს სურვილი, მაგრამ უბრალოდ სისტემა არის ეს შექმნილი, რომ წარმოუდგენელია რაღაცნაირი ცვლილება განახორციელოს, მაგრამ უმრავლესობა ხა თუ დათო მათ პასუხების კოლაჟი რო გავაკეთოთ, ხო? ჯერ ესეთი მახსოვს შარშანი იყო, დაიდო რაღაცნაირად სია დეპუტატების ხმა რო არ ამოუღიათ, ასე ვთქვათ. და იმდენად კონტრასტული არის დღეს არსებული რაღაცნაირად გონი რომ საზოგადოება ძალიან ისე აქტიური გახდა ხო რაღაცნაირად ადრე არ იყო ხა დავიწყეთ რაღაცა უწესო მძღოლების ფოტოების დადება რაღაცეებში მონაწილეობა მივიღეთ ხო ეხა გუშინ ავარია ვნახე ზებრა გადასასვლელზე მაგალითად არც მინდა განმორჩეს ისინი ქვეიც რომ დაეჯახა მანქანა და უბრალოდ ვერ ხვდები რა მე მახსოვს ჩვენთან ბავშვთა უფლებების დამცველი გოგოები ამბობდნენ რომ თუნდაც პედოფილის თვალსაზრისით საშინელი სტატისტიკა არის ქვეყანაში, ოღონდ რა თქმა უნდა ეს ის თემა, რომლის შესახებაც ასე დეკლარირება არ შეუძლიათ, იმიტომ რომ უბრალოდ შოკში ჩავარდება მოსახლეობა და მესმის რაღაცნაირად სენსიტიური თემების ის და პარლამენტარს არ უჩნდება რომ უბრალოდ ბოლომდე მოისმინოს მოხსენება. ეხლა რაზე უნდა ვლაპარაკობდეთ, საერთოდ ვერ ხვდები. და თავარი მაინც მგონია რომ ამ ადამიანებს უბრალოდ გააზრებული არ აქვთ ეს პასუხისმგებლობა რაც არის. არ აქვთ, იმიტომ რომ ვერც ის გაიგეს რომ პირადად ჩემი შენი და ჩვენი გადასახადების შექმნილი სტრუქტურა, სისტემა და სახელმწიფო ფონდია. და აქ არ არის ლაპარაკი იმაზე რომ დამატებით სადმე ჩაიხედონ და რაღაცა წინ წამოწიონ და დახვეწონ. არა, აქ არის საუბარი ყველაზე რაღაცნაირ ერთუჯრედიანი ადამიანების, ყველაზე საშინელი და გოიმური და პლებეი ვორდინგით სამბრაზდები ჩამოყალიბებული მხოლოდ მათი მოსაზრებები, რომელსაც ასე მგონია რომ თვითონაც აი ხვებით შეიძლება რომ არ ეთანხმებდნენ და არ ესმოდეთ და ასე შემდეგ. ეკლესიაშიც რაღაცა სერიოზული ძვრებია. ამის მიზეზი რა არის? რატო გაეპარათ აი ესეთი ამბავი, რომელიც მათთვისვე ძალიან ცუდია? და კარგია თუ არა ეკლესიისთვის ის რაც მოხდა? იცი რა არის გაეპარებოდათ, იმიტომ რომ რაღაცნაირად წარმოუდგენელია ხა რაღაც უსისტემობაში რაღაც ყველაფერი იშლება ასე ვთქვათ და განსაკუთრებით ხა რაღაცნაირად ეს თავდაცვა, უსაფრთხოება, ყველაფერი თუ იშლება გაიპარებოდა და მე ვფიქრობ რომ მაინც მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრ ადამიანში და ხა ყველას ვერ მოთხოვ იმას რომ ძალიან თარმიმდევრული იყოს ჩვენ ასე რაღაცნაირად მორგებული ვაქვს ისინი რომ ჩვენ ვიტყვით რომ იცი რა აგნოსტიკოსი ვარ მე და რაღაცა პირადად ჩემ თავსაც გულისხმობ რა რაღაცნაირად გვერდზე გამდგები რაღაც ადამიანებს აქვთ რაღაც უფლებაც წარმოდგენაც რომელიც ჩვენ შეიძლება საერთოდ არ მოგწონდეს მაგრამ აქვთ ეს მიჯაჭვულობა და დამოკიდებულება ამის უფლებაც არა აქვთ რომ ამ ფორმით გამოგლიჯონ ხელიდან ამ ადამიანებს და ცხადია მგონია რომ კარგია რომ მოხდა მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი ადამიანს ტკივილი მიაყენეს პირდაპირ გაგებით იმიტომ რომ მგონია რომ ეს კიდევ ერთი ძალიან ისტორიული გარდატეხა არის, არ ვიცი, შედეგად რა მოყვება ამას, მაგრამ ყველა შემთხვევაში მაინც იმიტომ რომ ზუსტად ამას მოყვა ის რომ ჩვენო პრეტენზიაც ჰქონდა რომ რატომ არ საუბრობენ, ნუ თუ არ არის გონება გახსნილი არავინ, გამოჩნდნენ ხო ადამიანები, რომლებიც რაღაცნაირად ღია და ხმამაღლა მეტნაკლებად გასაგებენაზე საუბრობენ. იმიტომ რომ არ შეიძლება ამოფარებული იყო ყველაზე მთავარს და აბსოლუტურად ყველაზე ზედაპირული ინსტრუმენტებით ლაპარაკობდე მართლა ყველაზე მთავარი რაღაცის შესახებ. შენი ღმერთი როგორია? ჩემი ღმერთი როგორია? რა ვიცი. მე მინდა ხოლმე რომ რაღაცნაირად ჩემ როგორ ვთქვა, ჰარმონიაში ვიყო ამ მართლა რაღაცა ძალიან დიდ სამყაროსთან. ხო და როცა რაც ამ ჰარმონიაში მომყოფებ, ალბათ ეგ არის ღმერთი, რა ვიცი. აი დღეს შენი ნაცნობები ვინც არიან? იმათგან ვინ მიგაჩნია რომ აი ეს არის ნამდვილი ქრისტიანი? ნამდვილი ქრისტიანი? ყველა ვინც
რას უნდა აკეთებდეს ნამდვილი ქრისტიანი? ნამდვილი ქრისტიანი არ უნდა იყოს კაცთმოძულე პირველ რიგში. ეხლა ცოტა კომიკურია, მაგრამ პროფესიონალი უნდა იყოს, იმიტომ რომ პროფესიონალობა გულისხმობს უკვე პასუხისმგებლობას. პასუხისმგებლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი თვისება. პასუხისმგებლობა არის ყველა ფერი საშინელების შედეგი ჩვენ ქვეყანაშიც და არა მხოლოდ აქ. და რა ვიცი, ხა ასე სიყვარულია მთავარი, ხო ვიცით და ეგ არის ქრისტიანობაც. ყველაზე მაგარი გზნობა შენთვის რომელია? ყველაზე მაგარი გზნობა არის, აი ხარო ძალიან მენატრებოდნენ ბავშვები, 12 დღე არ მყავდა ნანახი და დილას რო შემოცვივდა 3 ბავშვი და ლოგინში რო შემოხტა. აი მართლა იყო, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება მეგონა რომ რაღაცა ბავშვებზე რო ლაპარაკობდნენ და მონატრებაზე ბავშვების რაღაცა მეგონა ყოველთვის რო იყო რაღაცა ძალიან გაცვეთილი თუ ბანალური თუ ხო ისედაც ასე უნდა იყოს, მაგრამ რეალურად ეგრე არის, რომ რაღაც რასაც არ უნდა აკეთებდე, მოკლედ რაც გამთლიანებს და მე მივხვდი, რომ ანუ სანამ ეს ტყუპები არ გაჩნდნენ, რაღაცა ძალიან კონფლიქტში ვიყავი სამყაროსთან, ეხლა ძალიან გულსფელად რო გითხრა. ამბოშება რაღაცა შეკრეს ეს რგოლი და თითქოს ჩემი სრულფასოვნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეხლა ძალიან ეგოისტურად ვამბობ. ხო, ეგ ძალიან მაგარი გრძნობა არის. კი ბატონო. მომავალ ცხოვრებაში რომელი ცნობილი კაცი იქნებოდი? მომავალ ცხოვრებაში ცნობილი კაცი ვინც ეხა არსებობს? არ ვიცი, მინდა რომ მომავალ ცხოვრებაში ვინც მე ძალიან მიყვარს ის ხალხი გამომყვეს, იმიტომ რომ რაღაცა ცოტა მჯერა ამ რაღაცეების და თუ გინდა კაცი ვიყო, თუ გინდა ქალი იყო, თუ გინდა. ხო, აი ვის აირჩევდი, ვის ცხოვრება მოგწონს თქვა. რა ვიცი, არ ვარ ესე, ჩემი ცხოვრება ძალიან მომწონს. რაღაც თვალსაზრისით მგონია, რომ საინტერესო დროს ვცხოვრობ. შეიძლება ცუდ, მაგრამ და დისკომფორტში მყოფ რაღაცა გარემოში და ქვეყანაში, მაგრამ რა ვიცი, შეიძლება ძალიან მოწყენილი ყოფილიყავი შვედეთში, მაგალითად სტოკჰოლმში რომ ვცხოვრობდე და არ იყოს ეს, იმიტომ რომ რაღაცნაირი ლაბორატორია არის ეხა ჩვენთან და მგონია რომ ძალიან ბევრი რასაც თქვათ ევროპელი სცენარისტები, რეჟისორები, მწერლები სანთლით ეძებენ მართლა ასე მგონია და საიდან რა ამოიღონ, აქ უბრალოდ მოდინება არის და შეიძლება ყოველ საინფორმაციო გამოშვებაში ეგნახო და ვებზე დადებულ ახალ მასში, ხო ხა გედების ტბაზეო, გედების ანახავად მივიდაო, ჭიათურის ამბავი იყო, ხო? რა ყოველ დღე გაქვს გამზადებული ამბავი პიესისთვის გინდა თუ სცენარისტთვის, აი რისთვისაც გინდა და ამ თვალსაზრისით გონია რომ ბუნებაში ვართ. პროვინციალიზმი რაში გამოიხატება? ხა, პროვინციალიზმი ალბათ მაინც არის რაღაცა შეუსაბამო მდგომარეობაში ყოფნა. აი ხო არსებობს ხა რა არის ჩემთვის ხა შეუსაბამო ხა არ ვიცი, მთელი ბავშვობა ვეცდებოდი ცირკის მსახიობი ყოფილიყავი, მაგრამ ახლა მე რომ იმ ჭყუიალა კაბაში რომელიც ძალიან მინდოდა რომ მქონოდა, იმ კაბაში რომ თოქზე დამაყენო, ანუ არ ვიქნები რა, ანუ მგონია რომ რაღაც დისბალანსები არის პროვინციალობა და ამიტომ არის ასე ჭარბად და თვალში საცემი ის, იმიტომ რომ არ არის თითქოს ეს შენი, შენთვის შეუფერებელი არის, შენი ადგილი აქ არ არის, ოღონდ არა აბსოლუტურად თქვათ რაღაცა დისკრედიტაციის იმით არ ვამბობ. ეგ მგონია რა და რასაც მოყვება არასრულფასობრივი, რა რო ჩამაგდო სადაც აბსოლუტურად არაფერი გამეგება, ძალიან დაბნეული ვიქნები, ცოტა უტიფარი თუ ვარ, ცოტა აგრესიულიც ვიქნები, მე ვეცდები რაღაცები დავამტკიცო, გამომავა ამიტომ სისულელე და ასე შემდეგ. კი ბატონო, და ბოლო კითხვა. შენი ნარკოტიკი რა არის? რის გარეშეც ვერ ძლებ და თან იღებს დიდ სიამოვნებას ამისგან. ხო, ძალიან ბანალური თუ არ იქნება, ეგ არის, რომ ყველაზე ძალიან რა მდგომარეობას და რა პროცესის მოვწოს, ეს არის კითხვა წიგნის. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც ირკვევა, ივსება ჩემთვის. ჩავარდნები არ გაქვს ხოლმე, როცა არ გინდა კითხვა. გააქვს ეგეთი პერიოდები? მე მგონი არა, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცის წაკითხვა არ მინდოდეს, იმიტომ რომ ძირითადად ბევრ რაღაცას ერთად კითხულობ. თუ რაღაცას ვერ წაიღო, იმას მარტივად დახურავ და ვთქვათ რაღაცას სუსხას არ. და ეს მომწონს და ეგ ფუფუნება მინდა რომ ყველამ იმას გაითვალისწინოს, იმიტომ რომ აი რაღაცა ძველ ტექსტთან მიბრუნება, არ ვიცი, რა სულ არ მახსოვდა რამდენიმე ერთი
თვის წინ გადავიკითხე ისა კლდიაშვილის და ერთი მოთხრობა არის მიქელა. და აი მართლა სუპერ ტექსტი არის და ჩემი საყვარელი მოთხრობა და ამას ვამბობ, ეს ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს, ასევე კინოს ყურება, ასევე არის ყველაზე ჩემს საყვარელ მეგობრებთან ერთად გატარებული, რა ვიცი, დრო, ბავშვები და სეირნობა, ოღონდ რაღაცა კარგ ქალაქში გულისხმობ იმას, რომ რაღაცები არ გაწუხებს და რაღაცა კონტექსტი მაინც ის არის რა, გათავისუფლებული ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, მადლობა. გისურვებთ წარმატებებს. თქვენც ასევე.